მოახლოვდა დეკემბრის თვე და ტრადიციულად წლის ბოლოს ახალ წელთან დაკავშირებით ჩვენ ყოველთვის გვაქვს წინა საახალწლო დღეებში ლიტერატურული კონკურსის ჭადრის ოქროსფერი ფოთოლი დაჯილდოვების ცერემონია. წინა საახალწლო დღეებში მიზანმიმართულადაც ვაკეთებთ ამ ღონისძიებას, იმიტომ რომ მოგეხსენება, ზეიმი არის ეს კონკურსში გამარჯვებულებისათვის განსაკუთრებით და ასე რომ ვთქვათ, უფრო ამაღლებული განწყობით შეხვდებიან ახალ წელს. 2015 წელს ჩატარდა პირველად ეს კონკურსი ბიბლიოთეკაში. მას წინ უძღოდა ესეთი, ასე რომ ვთქვათ, აი სადაც გაჩნდა იდეა. ეს იყო ძალიან ისეთი მეგობრული შეკრება ბიბლიოთეკაში. გვესტუმრა პროფესორი ნომადი ბართაია, ნუ ბატონ ნომადს ყველა იცნობს, მწერალი, მთარგმნელი, მეცნიერი, გახლავთ ირანისტი და არ წარმოადგენენ მემას საზოგადოების წინაშე. გვესტუმრა ბატონი ნომადი, მოგეხსენება ჩვენთან ბიბლიოთეკაში საკმაოდ ძველი 150 წლის ბუხარი გვაქვს და ბუხარიც ავაგუგუნეთ და ასე რომ ვთქვათ, ბუხრისპირული ძალიან ცოტი მეგობრული საუბრები მიდიოდა და აქ ბატონმა ნომადიმ გაიხსენა მისი და ბატონი ომარ გვეტაძის გასაუბრება, ოღონდ ლიტერატურული გასაუბრება, ლექსად გასაუბრება. ბატონ ნომადს დაუწერია ლექსი ჭადრის ოქროსფერ ფოთოლზე და ამ ლექსში ბოლოს ბატონ ნომადს ესეთი ლექსად ისევ თხოვნა აქვს, რომ ჭადრის ფოთლებზე მომწერეთ რამეო და გამოეპასუხა შემდეგ ბატონი ომარი და შედგა ასე ჭადრის ფოთლებზე ლიტერატურული გაბაასება. ამას გვიყვებოდა ბატონი ნომადი, მაშინ ჩვენი დირექტორი გახდათ ბატონი ნარგის ჩოგოვაძე და უცებ ბატონ ნარგის გაუჩნდა იდეა, რომ მოდითო ბიბლიოთეკაში ხომ არ დავაფუძნოთო ასეთი ლიტერატურული კონკურსი ჭადრის ოქროსფერი ფოთოლი. Ну, რა თქმა უნდა, ბატონი ნომადისთვის მისაღები და პირიქი ძალიან სასიხარულო იყო ეს წინადადება. შემდეგ შემოგვიერთდა ბატონი ომარიც, რადგან ერთ-ერთი პერსონაჟი ისიც იყო ამ ლიტერატურული გასაუბრებისა და ასე დავაფუძნეთ ეს ლიტერატურული კონკურსი. თავდაპირველად ლიტერატურული კონკურსი იმართებოდა ორ წელიწადში ერთხელ, 2015-ში გაიმართა პირველად, როგორც გითხარით, შემდეგ 2017-ში, 2019-დან უკვე ჩვენ გავხადეთ კონკურსი ყოველწლიური და ახლა იმართება ყოველ წელს. პირველი კონკურსის გამარჯვებული გახლავთ ჩვენი თანაქალაქელი არაჩვეულებრივი პოეტი ქალბატონი ნანა გასვიანი და გვიამაყება რა თქმა უნდა ჩვენს. თავდაპირველად საპრიზო ფონდის ძალიან მწირი იყო, ფაქტობრივად ფულადი პრიზების საშუალება არ ქონდა და საჩუქრებს გავცემდით. 2019 წლიდან მიმართეთ თხოვნით ადგილობრივ თვითმმართველობას, ქალაქის მერიას, რომელიც ჩვენი დამფუძნებელი გახლავთ და დაგვეხმარნენ ისინი და გამოგვიყვეს ფულადი თანხები საპრიზო ადგილებისათვის. ასევე რამდენიმე წელიწადია უკვე ჩვენს გვერდით დგას და მეორე საპრიზო ადგილს მთლიანად აფინანსებს ჩვენი საკრებულოს წევრი ქალბატონი ელეონორა არჩაია. ძალიან დიდი მადლობა მას, არამარტო ლიტერატურულ კონკურსში, სხვა ბევრი ღონისძიების დროსაც გვეხმარება ის ფინანსურად. თავისთავად ხადია ძალიან დიდი მადლობა ქალაქის მერიას, რომელმაც ფულადი თანხა გამოგვიყო ამ კონკურსისათვის.